ზეგი ძინა გაგვიძლია რა ახსენით რომ აი ამ ხელსაწყოებითა ხელსაწყოები არ მოცემული თქო გითხარით რომელიც არ დაყოფილი ჯგუფებათო და ჩვენ ძინა გაკვეთილზე ძინა რო გაკვეთილზე გავიარეთ პირველი ჯგუფი ნუ ახლობთ აი აქამდე იყო პირველი ჯგუფი ეს არის მოსანიშნი ხელსაწყოები ესე იგი ეს პირველი იყო როგორც ვთქვით გადასატანი ხელსაწყო მოვთულ შემდეგ აი ესენიც ახსენით აქ რექტანგლი და ელიფსული და რაღაცები რო გავაკეთეთ ესეც მოსანიშნი ხელსაწყოებია თავისუფალი მონიშნა პოლიგონალური მონიშნა მაგნიტური მონიშნა როგორ მუშაობს ეს ახსენით ძინა გაკვეთილზე ასევე ახსენით quick selection-ი და magic wand-ი ანუ ჯადოსნური ჯოხი და strafe მონიშნა და crop tool-იც გამოვიყენეთ ძინა გაკვეთილზე დანარჩენს ნელ-ნელა ახსენით ყველაფერს ახლა უბრალოდ მე მინდა ახსნა ესე იგი აი ეს ხელსაწყოთა ჯგუფი ამას ქვია რეტუშირების ხელსაწყოები ანუ აქეთა ჯგუფს უკვე შემდეგ ჯგუფს ანუ კორექციის ხელსაწყოები აბიშით აი ახლა აი ეს ხელსაწყო ეს პიპეტკა აქედან ვიღებთ ფერს აი ჩვენ თქვით რომ ეს აქედან ფერის აღება შეგვიძლია მე აი ეს სახაზაები და მსგავსი რაღაცეები აი ეს ამას გამოვიყენებთ როცა უკვე ლოგოების აგებაზე გადავალთ. აი მე მეტი სიზუსტე დავიცად. ეხლა აი ეს ხელსაწყოები რასაც აკუყურებთ, ეს არის რეტუშირების ანუ კორექციის ხელსაწყოები. რაში გამოგვადგება ეხლა ნახავთ. ესე იგი, აი მოდი შემოვიტანოთ ფოტო. შემოვიტანოთ ფოტო. და ამ ფოტოზე მოვახდინოთ რაღაც კორექციები. Там нахот титеული ამ ხელსაწყოს მნიშვნელობა თუ რაში გამოგვადგება როგორ გამოვიყენოთ და ასე შემდეგ. აი მაგალითად შემოვიტანოთ ეს ერთი ეს ფოტო, მეორე აი ეს ფოტო. ახლა აი ამ ფოტოზე რო უყურებ ჩვენ, ნახე აი მაგალითად შეგვიძლია სახის აი გასუფთავება, მაგალითად აი ეს ხალები თუ რაც არის აი ეს მოცილება და ასე შემდეგ, ასე როგორ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ. აი მაგალითად პირველი ხელსაწყო არის foot healing brush tool ანუ ფუდა წერტილოვანი healing-ი ანუ რაღაც healing ნიშნავს ჯართელობას რა მაგრამ ამ შემთხვევაში წერტილოვნად აი ამის გასუფთავება ახლა ფუნჯის ზომა ინახეთ კი ემთხვევა აი ამ ხალის ზომას დააც გაპუნებ და მოცილდება ეს მაგრამ ნახეთ მე თუ მინდა ფუნჯის გაზრდა თუ დიდი არი არის აი ამ დაზიანებული ადგილის. მაშინ ჩვენ თქვით რომ აი აქ აი ამ ზედა პანელზე ესე იგი როგორც თქვით წინა გაკვეთილებზე რომ აქ არჩეული ხელსაწყოებიდან შემდეგ უკვე აი აქ ზედა პანელზე დამხმარე საშუალებები გამოა. ერთ-ერთი ეს არის აი აქ ფუნჯის ზომის გაზრდა აი საის. და ნახეთ ზომა გაიზარდა ან კლავიატურიდან ჩვენ მას აი ესე გავზდით და დავაპატარავებთ. აქ არის ესეთი ხელსაწყოები სისტემის ნიშანია რა და პლუს კიდე ის ოთხკუთხედი ფრჩხილები. ერთ-ერთზე მარჯვენაზე დავაწვევით გადიდდება, მარცხენაზე დავაწვევით დაპატარავდება. მოვარგებთ დაზიანებულ არის აი ამ ხელსაწყოს და ნახეთ ერთი დაწკაპებით უკვე წაიშალა აი ეს არ. ახლა როგორ მუშაობს ეს ხელსაწყო და რა გააკეთა ამ ხელსაწყომ? იმიტომ რომ მსგავსი ხელსაწყოები აქ ჩვენ გვაქვს და რომელიცაც ჯობია გამოვიყენოთ იმის მიხედვით განმარტება გავაკეთოთ ამ ხელსაწყოების. აი დაბრუნდეთ უკან. ესე იგი ნახეთ რა ხდება. აი ამ ხელსაწყოს როგორც კი ვაცკაპუნებ. ეს ხელსაწყო მის გარშემო ფერებს გადაასხავს აი ამ დაზიანებულ ადგილს. აი ნახეთ. ეს რო კარგად გავიგოთ, აი ხა მე ხელოვნურად გავაკეთებ აი აქ. მოდი. ესეთი შავი ხალი დავსვათ აქ სადღაც, აი. აი ესე და ნახოთ ახლა ამ ხელსაწყოს მუშაობა აი ამ foot healing brush-ის. ესე იგი, ნახეთ. აი აქ ჩაულებრი არაფერი პრობლემა არ ქონია. ეხლა ნახოთ აი აქ. აი თუ აი აქ ახლოში იქნებოდა. მოდი კიდე ერთხელ
ავაგეთ, აი მაგალითად სადღაც აი აქ არის დაზიანებული არე აი აქ. აი ამ ადგილს. ავიღოთ ეს ხელსაწყო. ნახეთ, გავადიდოთ, ახან დაზიანებული არ დიდია. ნახეთ, აი რაღაც ლაქასავით დარჩა და ასე შემდეგ. ანუ აქ ჯობია სხვა ხელსაწყოს გამოყენება შეიძლება ჯობდეს, იმიტომ რომ იქით ამ ხრიდანაც შეიძლება წამოიღოს თმის ფერი და აქეთ ლაქასავით დარჩეს. რა მოკლედ აი ამის ახსნა მინდა რომ აი ეს ხელსაწყო თავის აი ამ დაზიანებული არის გარშემო იკრებს ფერებს და გადაასხავს ამ დაზიანებულ ადგილს. აი აქ რო რაღაცა მსგავსი იყოს, მერე შეიძლება ლაქასავით დარჩეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქაც აი ნახეთ ხო, აი ახლა მაგალითად აი შეხედეთ. აი ნახეთ როგორი ლაქასავით დარჩა. ან აქ შეგვიძლია ერთი ვარიანტი რომ ფუნჯი დავაპატარაოთ და ნახოთ. ა გავადი დავაპატარაოთ და ზუსტად აი ამაზე ვიმუშაოთ რომ ან თუ ესეთი რაღაც იქნება ნახეთ. აი შეიძლება კლაი ნახეთ როგორი ლაქასავით დარჩა. ანუ ხო თქვი რომ ესე გადაასხავს გარშემო და აი თიცედაც გადაასხა ეს სახიდან აღებული ფერი. ამიტომ სხვა ხელსაწყოც ნახოთ ამისთვის ან აი მომოვიტანოთ ახლოში, ყოველთვის დააკეთეთ ხოლმე ახლოში მოტანა სურათის. ეს როგორც გითხართ არის control პლუსი ან ნახეთ ჩვენ თქვით რომ Windows menu-ს გამოვიყენებთ აქტიურად და ამიტომ Windows-ში არის ესეთი menu navigation აი აქ ნახეთ ნავიგატორი აი ნავიგატორი რას აკეთებს ახლა ეს ნახეთ აი ეს ცოცავი არის რომ აპატარებს ან ადიდებს ან ახლოს მოყავს და ნახეთ მე აი ამ წითელ უჯრაში ჩავდგებით და სადაც გვინდა იმ ადგილზე გადავაადგილებთ აი ეს აი ნახეთ უკვე მუშაობთ მაქსიმალურად აი ახლოში ახლა ნახეთ რა ხდება უბრალოდ აი ეს სურათი არ მაძლევს მის საშუალებას რომ კიდე მეტად ახლოში მოვიტანო და ამიტომ ანუ ხარისხზეა დამოკიდებული ასე ვთქვათ. აი ამით გადმოცოცავით, გადავაადგილებ და ნებისმიერ ადგილს ვნახავთ სურათზე და იმ ადგილს ასე ვთქვათ დავამუშავებთ. აი აქაც ნე, მოვიტანე. დავაწყაფნებ და უკვე სტანდარტულად აი გასუფთავდა სახის არე. ესე იგი ეს არის პირველი ხელსაწყო. Spatial link tools, ანუ რას აკეთებს ეს ხელსაწყო როგორ ვთქვით, წერტილოვნად ამუშავებს. კი ბატონო. შემდეგი ხელსაწყო რა არის? შემდეგი ხელსაწყო უფრო დიდ ლაქებზე მუშაობს და პრინციპში ერთი და იგივე აზრი აქვს, ერთი განსხვავებით. ნახეთ, healing, ეს თუ იყოს spatial link-ი, ეს არის healing brush. ახლა რას აკეთებს ეს healing brush? ეს healing brush-ი პირდაპირ დააწკაპუნებით არ მუშაობს, ნახეთ. და თვითონ გეუბნება, რომ alt-ზე დააწკაპოსავ და აკლიკეო რა. ნახეთ როგორ აკეთებს ამას. ესე იგი alt-ის და ჯერ alt-ზე დავაწკაპუნებ, ნახეთ რას აკეთებს alt-ზე რომ დავაწკაპუნებ და შემდეგ mouse-ზე. ნახეთ მიზანის გაჩნდა. ეს რას ნიშნავს, რომ მან ფერი აიღო, აი ამ ადგილიდან აიღო ფერი, ან ფერი ავიღე. და ნახეთ აი ნახეთ ეს კურსორში ის ფერი როგორ არის ჩასხმული, აი რაც აქედან ავიღე. და ესე იგი აი ამ ფერს გადავასხავ აი აქ. აი. ამან უბრალოდ ფერი აიღო. ეს რას ნიშნავს, რომ მე აი ახლა აქედან რო ავიღო ფერი, აი ამ ადგილიდან. აქ ვერ წამოვიღებ, იმიტომ რომ ლაქასავით დარჩება. აი რო ჩავასხა ახლა ეს ფერი, მაინც აი ლაქასავით დარჩა. ამიტომ აზრი რა არის ამ ხელსაწყოს? სადაც არის დაზიანებული არე, იქვე ახლოდან უნდა ავიღო ფერი. აი ავიღე ფერი. აი, შემდეგ ჩავასხი აი. ახლოში მოვიტანოთ. Ctrl Z, Ctrl Z. ან უკან დაბრუნება ჩვენ ნახეთ რომ არის შეხედეთ ერთი წამით Windows ფანჯრიდან გამოვიძახოთ history. ანუ მთელი ისტორია იმის რაც ვაკეთეთ, აი. აი სტანდარტულად დავრუნდით. აი აქ. ნაკედან. ნაბიჯ-ნაბიჯ ბრუნდები უკან, აი. ნაბიჯ-ნაბიჯ ბრუნდები. ან control Z, ან აქედან ნაბიჯ-ნაბიჯ ბრუნდები.
კი. მე რა, ანუ დასკროლა ვაქ რა, მაგნეს თუ გაგდა პირდაპირ პირველივე სურათზე გადახვალა აქ. ის ხოდა ნაბიჯ-ნაბიჯ დაბრუნდი უკან, აი, აი ნაბიჯ-ნაბიჯ, აი, აი აქ. ნუ, ყოველ შემთხვევაში ნახეთ, ეხლა არ ვიცი მე მაგდენის ასეთ შემთხვევა არ მქონია და მერე მეორე კიდე შეხედეთ, შეხედეთ, როცა სურათ შემოიტანთ, როცა სურათ შემოიტანთ. არასდროს ეხლა მე ლეიერებზე არ გადავსულვარ, შემდეგ აკუთილზე ავხსნი, რომ არასდროს არ ვიმუშაოთ ორიგინალზე, უნდა ვიმუშაოთ დუპლიკეიტზე რა, ანუ დუპლიკ. ხო, ანუ Ctrl Z მე რო უკან დავბრუნდი არის Ctrl Z. ძველ ვერსიებში არის რომ Ctrl Z-ით მხოლოდ ერთი ნაბიჯით ბრუნდები, მაშინ არის ესა Shift Alt Z. ეგეც არის. ან Ctrl Z. ანდაც როგორც გითხარით Windows-იდან გამოიძახეთ History და ყველაზე კარგი ვარიანტი ეგ არის ნაბიჯ-ნაბიჯ დაბრუნდეთ უკან. აქ ისტორიის ჩასვავს სადღაც და სულ გექნებათ აი აქ ან თუ ზედმეტი ფანჯრებია და არ გინდა დახურავ და Windows-იდან ყოველთვის გამოიძახებთ მაგ ფანჯრებს. მოკლედ ესე იგი პირველი ხელსაწყო აკეთებს იმას რომ დაწკაპუნებით მოვაცილებთ. მეორე ხელსაწყო უნდა ავიღოთ ფერი აუცილებლად. ვაწკაპუნებთ Alt-ზე და შემდეგ მაუსის მარცხენა ღილაკს ის აიღებს ფერს. ჩავასხოთ აქ. აქ ფერის აღებაზე არ არის მარტო. ნახეთ, ეხლა მე აქ თუ თვალზე დავაწკაპუნებ, აი ნახეთ, მოდი გავადიდოთ. Alt-ი თვალზე დავაწკაპუნებ, თვალს აიღებს და გადაიტანს აი აქ. აიც, აი ეს. ანუ მარტო ფერზე კი არ არის, სადაც დავაწკაპუნებ, იმას აიღებს. მიხვდით? აქედან. აქედან გამომდინარე. ან საერთოდ მე შემიძლია ნახეთ რა გავაკეთო. აი ეს დავიწყებ. ბაუსის გადატარებას და ნახეთ. აი ეს ჯვარი, შეხედეთ ჯვარი სადაც მოძრაობს. აი ეს აი ამ ქალის სახეზე ცხვირთან ახლა ჯვარი ხომ მოძრაობს. ანუ ჯვარი სადაც გადაადგილდება, უკვე იმას აიღებს. მიხვდით? რახან ეს ხელსაწყო მაქვს გამოყენებული. არა მარტო კი ბატონო, ეხა გავიმეორებ მაგას. აი ეხა ნახეთ თქვენ ხომ ამბობთ რომ ესე Ctrl Z-ით დავრუნდი უკან. ესე აღება როგორ გავაკეთე ანუ ფერს აღება. Alt-ზე დავაწკაპუნებ. კურსორი მიიღებს აი ესეთ ფორმას, შემდეგ მარცხენა ღილაკზე ვაწკაპუნებ. ამ შემთხვევაში აქ ფერი ეს ფერი აიღო. მაგრამ მე თუ გადავატარებ აი ამას. რასაც გადავატარებ. აი სადაც მოხვდება ეს ჯვარი, ნახეთ აი ჯვარი რო დაყვება. იმას აიღებს. მიხვდით ხო? ამ ხელსაწყოს მუშაობის პრინციპს. და მოკლედ ესეთნაირად მოვახდენთ სახის კორექციას. ეხლა აი აქედან აღებული აი ნახეთ აქედან აღებული თეთრი ფერი რა თქმა უნდა აქ არ გამომადგება, ამიტომ კიდე ერთხელ აღვნიშნავ რომ მე მის გვერდით დაზიანებული არის გვერდით უნდა ავიღო ფერი. შემდეგ აი აქ ნახეთ გადავფარავ აი ამ ფერით. აი ხა აქაც ნახეთ უკვე აქედან აღებული ფერი არ გამომადგება რომ ლაქა არ დარჩეს, ამიტომ აქედანვე ავიღებ ფერს და შემდეგ აი აქ გადავასხავ აი დაზიანებულ არეზე. კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, ეს არა მარტო ამიტომ მე ძველი სურათების აღდგენასაც რო ვისწავლეთ, იქაც გამოგვადგება და პლუს კლონირების ხელსაწყოს ვისწავლით და შეგვიძლია აი კომბინაციაში გამოვიყენოთ ერთად. მოკლედ ეს ორი ხელსაწყო ახსენით. ახლა რას აკეთებს დანარჩენი ხელსაწყოები? მოდი ბარე ესეც ახსნათ. შემდეგი ხელსაწყო ეს არის პასტული. ახლა რას აკეთებს პასტული? ას ნიშნავს ზოგადად აი ბილიკებს რაღაც გზას, რავი. ნახოთ ახლა ეს რა როგორ გამოგვადგა. მოდი დავბრუნდეთ Ctrl Z-ით უკან, ან აგერ ეს აქვს History და ამით დავბრუნდეთ უკან. ახლა პასტული რას აკეთებს? შეხედეთ.
მე აი ამ პასტული დაზიანებულ არეს მოვნიშნავ, აი ესე მოვნიშნე დაზიანებული არე. შემდეგ ამ დაზიანებულ არეში ჩავდგები კურსორით, შიგნით და უბრალოდ გადავწევ გვერდზე, ნახეთ. ანუ კარგი არის, ანუ ამას ქვია საკერებელი ქართულად. ესე აი ნახეთ თვითონაც კურსორს შეხედეთ, დაბლა ნიშანი აქვს. აი თითქოს მიკერებული მას გავს, ანუ რა. რაღაცა რომ დალატკო, ასე შეიძლება ესე გამოვიყენო ეს ტერმინი. ანუ ამ ადგილზე ჩავაკერო სხვა არე. ანუ აი ამ დაზიანებულ არეზე ჩავაკერო სხვა აქეთ აღებული არე. ნახეთ, მოუკიდებ ხელს და გადავაადგილებ სადაც კარგი არე არის, ასე ვთქვათ, აი. აქაც, ნახეთ, მოვნიშნე ესა და ჩავაკერებ აი ამ ადგილზე სხვა არის, აი, უბრალოდ შიგნით ჩავდგებ სხვანაირად ვერ გადაიყო. ან აი მოვნიშნა მოიხსნება უბრალოდ. მოვნიშნე. კი ბატონო, ძალიან კარგი. ჩავდექი შიგნით და აი გადავაადგილე სადაც არის დაუზიანებელი ჯანმრთელი არე და ჩავაკერე ეს ადგილი მოკლედ. ასე გავაკეთებ ყველა. აი ამ და თუ ეს უფრო გამომადგება და ეცადეთ რომ აი ესა მიეჩვიეთ, აი ესა დახლოში მოიტანოთ რომ უფრო გაგიადვილდეთ, ასე ვთქვათ, მუშაობა. Ну control D-თი მოხსნით მონიშნას. აქაც აი კომბინირებულად რომ გამოიყენებ თუ რომელი ხელსაწყო რა სიტუაციაში გამოგადგებათ, მე თქვენ თვითონ აირჩევთ ასე ვთქვათ მუშაობის პრინციპს. ნახეთ აი. და შეიძლება დანარჩენი მორხელ განხილულ ხელსაწყოზე უკეთესიც კი გამოვიდეს. ასე ვთქვათ აი ეს ჩვენი საკერებელია ეს ხელსაწყო. აი ესე. ეხლა აი აქ რო გამომეყენებინა სხვა საშუალება, აი თუნდაც ამ ადგილზე ნახეთ. აი მაგალითად აი ეს პირველი ხელსაწყო, ეს ფუთიალინგი, ხო? ნახეთ, შეიძლება ტუჩის აი ნახე ლაქასავით, ანუ ხო გითხარით რომ ეს გადაასხავს გარშემო არსებულ ფერებს წრიულად, აი ამ დაზიანებულად ეს, ამიტომ ამან ლაქა დატოვა, ხო? ეხლა ნახოთ მეორე ხელსაწყო ფერის აღების. დავაპატარაოთ ფუნჯი. აი აქედან მაგალითად ალტით ავიღე ფერი, ჩავასხი. შეიძლება ეს, ასე ვთქვათ, კი ბატონო, აი ეს რამდენი მეჯილ ჩავს. კი ბატონო, შეიძლება ეს უკეთესიც იყოს. გავაზიარებ ეკრანს და ნახოთ. უბრალოდ ვაგრძელებთ, ესე იგი, ჩვენ ვიყავით ხელსაწყოზე. ესეთი ხელსაწყო. მოდი დავაპატარაო ცოტა. მოგეთ ეს განვიხილეთ საკერებელი. ახლა განვიხილოთ შემდეგი ხელსაწყო. ეს არის პირიქით, აი ამის შებრუნებული ხელსაწყოა, შეხედეთ. პირიქით მოვხაზავთ აი ამ დაუზიანებელ არეს და ჩეულებრივ აი გადავადებთ აი აქ. თუმცა რა თქმა უნდა, ახლა ეს ამ შემთხვევაში დაეთანხმებით, ამ შემთხვევაში control D-თი მოხსნით მონიშნოს, არ არის რა თქმა უნდა მისაღები, იმიტომ რომ ლაქასავით დაემჩნა. მაგრამ ზოგადად ამ ხელსაწყოს მუშაობის პრინციპი არის აი ეს. ჩამთელად ის მონიშნავ და გადაადებ აი აქეთ. აი ენტერი თანამთოლიას ნიშნით დაეთანხმებით, control D-თი მოხსნით მონიშნოს და ნუ მივიღეთ ესეთი საშუალება. მოკლედ შემდეგი ხელსაწყო კიდე ეს არის read ე ანუ წითელი თვალი. ამ შემთხვევაში ნახოთ ეს რას ნიშნავს. ესე იგი, ნახეთ, როცა თქვენ გინახავთ ალბათ ფოტოს როცა იღებთ, აი წითელი თვალი ჩანს ხოლმე ხშირად. მოდი ახლა ეს გავაკეთოთ ჩვენ ხელოვნურად. ავიღოთ რაღაც ესეთი და აი აქ ესეთი შემთხვევა თუ გქონიათ ხოლმე სურათ. ეხლა ნახე რას ვაკეთებ. აი ამ ხელსაწყოს ვიღებთ და უბრალოდ ან გადავატარებთ ესეთნაირად, აი ამ წითელ არეს გააქროპს, ან თავდგებით აი
შუაში, ასე ვთქვათ, აი თითელ არეზე და shift alt-ის დახმარებით კლავიატურაზე shift alt-ს ვაჭრებ და გადავატარებთ აი აქედან. აი ეს რომ თანაბრად მოინიშნოს, ასე ვთქვათ, თანაბრად მოხდეს აი ზუმირება, მასშტაბირება. ჩეულებრივ აი ესე გავუშვებთ ხელს და ან როგორც გითხარით გადაატარებთ აი ესე და ჩეულებრივ ასე ვთქვათ აი ეს არის. მხოლოდ ეს მუშაობს მხოლოდ წითელზე და ნახეთ სხვაგან არა, იმიტომ რომ აქ შავი გამოიტანეს, აი თვალისთვის. მაგიტომ არის რომ აი მინიშნებული არის წითელი თვალისთვის ხელსაწყო, თუ არის ხელსაწყო. ესე იგი დავაბრუნოთ უკან და კიდევ ერთხელ ნახოთ ეს მომენტი. აი ნახეთ ეხა სულ უკან დავაბრუნდი, ხო? აი ამიტომ გადავალ აქ ნაბიჯ-ნაბიჯ, იქ სადაც გამოძახებული მაქვს ბრაშთული, აი ბრაშთული. ზუსტად აქ დავდგები. ბოლოზე, აი ბოლო გამოყენებაზე ბრაშთულ. აი ისტორიში და ნახეთ ზუსტად აი ეგ მოვედი. ესე იგი რას ვაკეთებ? დავიღებ ხელსაწყოს და გადავატარებ აი ამ წითელ არეზე და მივიღებ სტანდარტულად იმას, რაც გვინდოდა. მოკლედ ესენი არის ასე ვთქვათ აი კორექციის ხელსაწყოები, რაც განვიხილეთ და თუ რამე შეკითხვა გაქვთ, შეგიძლია გითხოთ აი ამ ხელსაწყოთაგან. თუ რომელი როგორ მუშაობს ახსენით და კიდე ახსნით თუ რაიმე გაურკვეველია. კეთილი, თუ შეკითხები არაფერი გქონს, მაშინ ბარემ განვიხილოთ მსგავსი ხელსაწყოა. ესეთი აი აქ არის კლონი, კლონირების ხელსაწყო და ნახოთ რა საკეთებს ეს ხელსაწყო. ნახეთ, ეს გავს დაახლოებით აი ამ ხელსაწყოს, აი ხელსაწყოს, რომელსგანაც რავშებით ფერი აღება გვიხდება, ანუ კონტროლს ვაწვევით, ალტს ვაწვევით ბოდიში, შემდეგ მაუსის მარცხენა ღილაკს და ფერს ვიღებთ. შემდეგ გადავასხავთ იმ აი ეს მაუსის მოძრაობით, აი აქაც აქედან ავიღებ ფერს, როგორც გითხარით და მაუსის მოძრაობით აი დაზიანებულ არის გამოვასწორო. იგივე პრინციპით მუშაობს კლონირების ხელსაწყო. ახეთ პირდაპირ დაწკაპუნებაზე, ეხლა აქ თავიდანვე რა თქმა უნდა ეს ეტყობა ჩამახსოვრებული აქვს, თორე პირდაპირ დაწკაპუნებაზე როგორც აი ეს გიგდებს, აი აქ ნახეთ როგორც აი ეს გიგდებს, რომ ეხლა ჩამახსოვრებული აქვს, ალც დააწექიო, ისე იქნება აქაც ეს ხელსაწყოც, კლონირების ხელსაწყოც. აი მაგალითად ნახეთ, ვაწვევი ALT-ს, შემდეგ მაუსს ვაწკაპნო და თვალი აიღო, ხო? აი ნახე, სადაც არ უნდა გადავატარო, აიღებს თვალს. ანუ კიდევ ერთხელ ვხსნა, ეს კლონირების ხელსაწყოც ამისთვის არის. აი ALT-ს დავაწექი, შემდეგ მაუსს მარცხენა ღილაკს ავიღე ფერი. ნახეთ. აი სადაც გადავატარებ. ეხლა აქაც, რა თქმა უნდა, აქედან უნდა ავიღო ფერი და შემდეგ აი გადავატარო აი აქ. აი ეს. ეს გამოგვადგება თუნდაც აი ნაოჭების გასასწორებლად სახეზე აი ეცადეთ თქვენ თვითონ აი აქ მსგავსი რაღაცების გამოსასწორებლად რა. აი ძველი ფოტოს ეხა ნახეთ, მე შევეცდები ეს ძველი ფოტოს გასწორებაც გაჩვენოთ ბარემ. აი ნახეთ, აი ნახეთ, აქაც მაგალითებიც იქნება აი აქ ბევრი მოცემული, რომ შეხედეთ როგორ არის მაგალითად აი ფოტოები, ძველი ფოტო აღდგენილი. აი ზუსტად აი ამ ხელსაწყოების საშუალებით ხდება ეგ ყველაფერი. შეგიძლიათ YouTube-ზედაც დაგუგლოთ და ნახოთ. აი ნახეთ, აი მაგალითად ეს ფოტო, შეხედეთ როგორ არის აღდგენილი, როგორი იყო და როგორი როგორ არის აღდგენილი. ეხლა როგორ ხდება ეს ყველაფერი? მოდი აი ამას გადმოვიწერ. Save Images მივცეთ. შევინახავ და შემოვიტან და ჩვენც ვეცადოთ რაღაც გავსი გავაკეთოთ და მერე თქვენ სახში სადეთ აუცილებლად ივარჯიშეთ აი ამ ხელსაწყოებზე. აი ნახეთ, შემოვიტანოთ ახლა აი ეს.
აი ეს სურათი. აი როგორ ხდება ახლა? ამის აღდგენა. მოდი ცოტა ახლოში მოვიტანოთ. აი ზუსტად აი ამ ხელსაწყოფი. გინდაც კლონირებით, გინდაც მეორე ხელსაწყოფი. ნახეთ აი. აი აქედან მაგალითად ავიღებ ფერს, აი ამ ადგილიდან და გადავატარებ აი ამ დაზიანებულ არეზე. აი ესეთნაირად, ნახეთ. უბრალოდ მოგიწევთ ხშირად გაკეთება ამის. იმიტომ რომ ეს არ არის ასე ვთქვათ მარტივი საქმე. ეხლა აი ამ ხარვეზის შესანახად აი აქედან ავიღებ და ნახეთ აი აქ გადავატარებ აი ესე. აი აქაც აი გადავატარებ. როგორ? კი, ალტი და მაუსის მარცხენა ღილაკზე დაწკაპუნებით ავიღეთ ფერი, აი გადავატარებთ აი აქ. აი ესეთნაირად. ეხლა მოვიტანოთ კიდი ახლოში. აი აქ ნახე რა ხელა არის დაზიანებული, ხო? ნაკედან ავიღე ფერს. და ნუ ეხა ნახე, ამით შეიძლება ესე კარგად ვერ გაკეთდეს, ამიტომ ნახე, ამისათვის შეხედეთ რა გავაკეთოთ აი აქედან. ავიღებ ამ მოსანის ხელსაწყოს, აი ესე ოთხკუთხედად მოვხაზავ. და ამაში მინდა ფერი ჩავასხა, ხო? პიპეტკას გამოვიყენებ, ავიღებ ფერს აქედან. Alt Backspace-ით ჩავასხავ ფერს. აი ეს. და Control დეთი მოხსნი მონიშნავს. Ну, რა თქმა უნდა, მთელ სიგრძეზე მოვნიშნავ, მაგრამ ეხლა კომბინირებულად გამოვიყენი აქ ხელსაწყო. აი ესეც და ასე წინა გაკვეთილზე დასწავლი და ასე შემდეგ. რა მიხვდით? რომ აი ეს დაზიანებული არის, მაგრამ რა ქვია? აი მთლიანად გამოვიყენებდი ეხლა მე აი აქ. აი ამ იმას, ნახეთ. აი ამ ხელსაწყოს აი ესე მოვნიშნავდი. გამარჯობათ. შემდეგ აი აქ აღებული მაქვს ეს ფერი, Alt Backspace-ით ჩავასხავდი. კლიან ფერს და Control D-თი მოხსნი მონიშნავს. ან აი ამ ხელსაწყოთი ჩავასხავდი ფერს, ეს ვიცით ჩვენ. აი ესეთნაირად გასწორდებოდა. შემდეგ გინდა კლონირების ხელსაწყოთ ხო კიდე ერთხელ აღნიშნავ, გინდა აი ეს ხელსაწყოთს. აი ესეც. ა პრინციპში ერთი და იგივე საქმეს ასრულებს. აი აქედან ახლა ასე იგი ავიღებ აი აქ მე ფერს აი ამ ადგილზე. აი აქ გადავას. აი აქაც, ნახეთ. ამიტომ ხშირად მოგვიწევს ფერის აღებათ ხო გითხართ აი აქ ალტით. აი ეს. აი ეს დაზიანებული არის, რა თქმა უნდა, აღარ არის. ეხლა აქაც მაისურზე აი ნავიგატორით მოვიტან ახლოში. ეხლა მაისურზე როგორ უნდა იმუშაოთ, რომ თვით ეს ცოტა ისეთი რთული არის, რთული მომისთვის ვამბობ, რომ ნახეთ აქ ეხლა თვითონ ზოლები როგორ არის, იმ მიმართულებით უნდა გაატაროთ მაუსი. ეხლა ნახე მე ამ ზოლებს რო ავიღებ. აი ამ ეხლა ზოლები. ალტით შეხედეთ ავიღე, ხო? ეხლა ესე ჰორიზონტზე უნდა გავატარო მე ეს და არა ქვემოთ. ესე არ ჩამოვატარო, იმიტომ ზოლი ესე ხო არ არის. მიხვდით რა პრინციპია? ანუ მე რო აი აქედან ავიღებ ეხლა ალტით აი ამ არეს, აი ამ დაზიანებულ ადგილზე ქვემოთ არ ჩამოვატარებ. გავატარებ ჰორიზონტზე ეს, იმიტომ რომ ესე არის, აი ნახეთ. აქაც ავიღებ ამ დაზიანებულ არიდან, აი ესე გავატარებ. შემდეგ აი ამ ადგილიდან ავიღებ და ეხლა მე აღებული მაქვს ეხლა აი ეს ხელსაწყო. ამ შემთხვევაში მოდი კლონირების ხელსაწყო უფრო ძლიერია, სავარაუდოდ. აი ავიღებ ალტით და გადავატარებ აი ესეთნაირად. აქაც ავიღებ ალტით, გადავატარებ აი ესეთნაირად. მიხვდით? აი აქ. ახლა აქედან ავიღებ. ანუ ჯობია ახლოში მოიტანოთ, აი. ნახეთ და აღდგა დაზიანებული არის კიდე. ანუ კიდე ერთხელ გეუბნებით, ეს არ არის ეს ერთხელ გაუსვა მაუსი და აღდგეს ყველა ეს. ანუ ეს ხშირად უნდა გამოვიყენო. აი აქაც სახეზე მაგალითად, აი აქედან ავიღებ, ეხლა ეს აი აქედან. ანუ როგორ ჯობია, ნახეთ. კიდე ახლოში უნდა მოიტანოთ კიდე, თუ სურათი გაძლევთ ამის საშუალებას. ეხლა ეს ფუნჯი დიდია და დააპატარაოთ. აი აქ ჯამთელი არედან ავიღოთ. აი აქ გადავატაროთ. რაც შეიძლება ახლოში უნდა იმუშაოთ, რომ მეორე სტანდარტულად რო დააბრუნებთ ფოტოს. ხარვეზი ნაკლებად გამოჩდება. აი ეს. აი ეს. აი აქედან ეს, აი აქაც. აქედან აიღებ, აი ეს გადაატარებ ეს. მოკლედ აი ეს საშუალებები არის ესეთი მსგავსი რაღაცების გასაკეთებლად.
რომ აი ეს მაუსის ასე ვთქვათ კურსორსაც დაყვება ეს ჯვარი, ეს სადაც გადაივლის, იმას აიღე, იმ ფერს აიღებს. ეხლა ნახე, ვერ ვაქეთ გადავატარო, ნახეთ აი დაზიანებული არ ეზე გადაიარა და ნახეთ ის არეც აიღო, მიხვდით აი აქ. ამიტომ ესე ხშირად მოგიწევთ ამის აი ნახეთ, ეხლა მუქი ლაქა დატო, იმიტომ რომ ჯვარი მაქ აქ იმაქნა, აი ამარედან აიღო ფერი. აი ესეთნაირად ფუნქციც გაადიდეთ შესაბამისად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უბრალოდ ესე მუშაობთ. აი ამ სურათების აღდგენაზე და მსგავს ასე ვთქვათ სიტუაციებში. კარგით, ვინმეს გვაქვს ამის შეკითხვა ამ ხელსაწყოებთან დაკავშირებით? და ერთი ვარიანტი კიდე რომ როცა შემოვიტანთ სურათს აი ამ ორიგინალზე არ იმუშაოთ, იმიტომ რომ მე რო შეამოწმოთ როგორი იყო და როგორი ეხა თუ დაბრუნდები თავში მე ნახავ რომ აი როგორი იყო მაგათ, აი რამ ხელ არე გამორწორდა, აი როგორი გახდა აი აქ. კარგით, მოკლედ თუ შეკითხვები არაფერი გაქვთ დაგემშვიდობებით და სა მომწერეთ ჯგუფიდან, რომ მე იქ აგიტვირთოთ ვიდეოს ლინკი. გძელოთ რა პრობლემაა თქვენ მითხარით ამ ასე ვთქვათ ხელსაწყოებიდან. კი ბატონო. ჯგუფში დამატებული უნდა ვიყო წესით რა. იერებსაც გადავავლოთ თვალი, ანუ ეს აუცილებელი ეს არის რა ქვია, საშუალება, იმიტომ რომ მე ამას ჩვენ რო ავხსნით მაგალითად იმას ლოგოების დამზადებას და თქვათ ვიზიტკების და მსგავს რაღაცებს, იქ უფრო ნახავთ ლეიერების შინაარს, მაგრამ ამ შემთხვევაში მე გითხარით რომ არ ვიმუშაოთ ორიგინალზე. ნახეთ რა მაქვს შედვილობაში. ახლა მოდი მე უკან დავბრუნდები და ნახეთ აი აქ შემოტანილი ეს კიდეც რო არ ჩანდეს ახლა ლეიერები, ხო? ანუ ლეიერები არის ფენები, აი რო ავიღოთ მაგალ ფურცლები ერთმანეთზე დავადოთ, ხო? პირველი ლეიერი, მეორე, ანუ პირველი ფენა, მეორე ფენა, მესამე ფენა. ოღონდ ეს ფენები არის გამჭვირვალე. რატო? იმიტომ რომ მე აი აქ ნახეთ რამდენი სურათი მაქვს შემოტანილი, აი ეს. ესენი ერთმანეთზე არის დადებული. ოღონდ გამჭვირვალე არის რომ ჩანს. ეხა ამის მაგალითს გეტყვით. აი ნახეთ. აი მოდი ავიღოთ ეს ახალი new ანუ ფურცელი გავხსნათ ახალი და მოდი ამის შინაარსი მაშინ უფრო კარგად გავიგოთ. იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება შემდეგისთვის. აი ნახეთ. აი პირველი ახლა ლეიერები სად არის? არა ჩანს ხო აი აქ ლეიერ უნდა იყოს. შევდივართ Windows-ში, ანუ თუ რაიმე არ ჩანს თქო მე აგიხსენით აი აქ. შევდივართ Windows მენიუში და აქედან ვიძახებთ layers ან კლავიატურის კომბინაციით F7. აი გამოვიძახეთ layer. ნახეთ პირველი layer, პირველი ფენა. აი ნახეთ, ეს არის. აი layer 1 აწერია კიდეც. მე შემიძლია მას სახელი გადავარქვა და ასე შემდეგ ფერები დავადო და ასე შემდეგ, მაგრამ შემდეგში. ნახეთ. ავიღე მე აი აქ მაგალითად 4 კუთხედი. ჩავასხი ფერი. აი ნახეთ, ახლა Ctrl D-თი მოხსნი მონიშნას, მე შემიძლია აი ეს გადავიტანო სადმე დავდო. მაგრამ ნახეთ რა შეცდომა დავუშვი ახლა მე. მე აი ეს აქ კი არ მინდა, მინდა ვთქვათ აქიდოს, აი ამ ადგილზე. მაგრამ რახან აი აქ ამ ლეიერზე ჩავასხმე, ლეიერებიდანვე აი თავის ლეიერი წამოიო, მიხვდით? ახლა ნახე რა ხდება. მე თუ აი აქ კიდე ჩავასხავ, მაგალითად წრე ავიღე, ხო? აი წრე ავიღე. და თუ ელიფსი არ მნიშვნელობა, აი მაგალითად ავიღე რაღაც ფერი. და ჩავასხი კიდაც აი ამ ხელსაწყოთი, აი ამით. კიდაც Alt Backspace-ით ჩაესხმება აქ ფერი. Ctrl D-თი მოხსნით მონიშნა. ეხლა მე ეს მინდა აი ქვემოთ დავდო, ხო? ნახეთ, მოვკიდებ ხელს, ნახე ისე იგივე სიტუაცია. რატომ? იმიტომ რომ აი ეს ორივე აი ეს 4 კუთხედის და ეს ელიფსიც ერთი და იგივე ლეიერზე არის. ამიტომ მე თუ ერთს მოვკიდებ ხელს, ანუ ერთ ფურცელზე ორი რაღაცა რო დადო,
იმ ფურცელს თუ გააცურებ, ყველა წაყვება ხო რაც იმაზედებს. ამიტომ ნახეთ, მე მინდა ახალი ლეიერი ავიღო, რომ აი ეს თავისუფლად ვამოძრაო და არ იყოს დამოკიდებული ამაზე. ნახეთ? აი აქ არის. ეხა ახალ მაში რა ქვია, ახალ ვერსიებში აი ესეთი რაღაცა აქვს პლუს ნიშანი. ძველ ვერსიებში აქ გადაკეცილ ფურცელს აგავს. და რომ მიიტანთ აი წერს create new layer. ან მენიუდან layer new layer. და დავით ახმებით OK-ით. ან აქედანვე ნახეთ მარტივად. როგორც კი დააცგაპნებ, ეგრევე ახალი ლეიერი ჩასვა, ლეიერ 2. ეხა ნახეთ, მე ამ ლეიერ 2-ზე ავიღებ ახლა მაგალითად. კიდე აი უფრო წრეს ავიღებ, რომ განსხვავებული იყოს, აი. და ჩავასხავ ახლა აი აქ მე სხვა ფერით. ნახეთ. Alt backspace it ჩავასვიეს. ახლა ნახეთ რა მოხდება, Ctrl D-თი მოხსნი მონიშნოს, შეხედეთ რა მოხდეს. რახან ეს სხვა ლეიერზე დევს, ნახეთ. მოუკიდებ ხელ სადაც მინდა იქ წავიღებ. და არ იქნება იმაზე დამოკიდებული. ამიტომ არის ეს ლეიერები აუცილებელი, რომ როცა ლოგო საწყობ ამსგავს რაღაცას აწყობ, შენ თითეული კომპონენტი სხვა და სხვა ადგილზე გინდა განათავსო. ამიტომ აი საკმაოდ ხერხებელია და თან გითხარით რომ ლეიერები ეს ახლა ერთმანეთს ადევს ორი ფურცელი, მაგრამ გამჭვირვალე ფურცელია, იმიტომ რომ ჩანდეს თითეულ ლეიერზე რა რა დევს. მიხვდით? და აი აქედან გამომდინარე ახლა მე ამას მოვკიდებ ხოლმე გადავითან სადაც. მაგრამ ნახეთ კიდევ თუ ამ ლეიერზე ვდგევარ ახლა მე ნახეთ, აი ამ ლეიერზე ვდგევარ. კიდევ ავიღებ მაგალითად 4 კუთხეს. და ამაში ჩავასხავ ახლა კიდე განსხვავებულ ფერს. ნახეთ რა მოხდება. აი აღვიღოთ ძვანე ფერი მაგალითად, ხო? Alt backspace-ით ჩავასხი, Ctrl D-თი მოხსენი მონიტორზე. შეხედეთ, ახლა მე მინდა ამის გადატანა სადღაც აი ზემოთ. ნახეთ რა მოხდა. მოხვება რა? ლურჯი წრეც. რატო? იმიტომ რომ ეს ყველაფერი ერთ ლეიერზეა. მიხვდით? აი ეს ამას მიაქციეთ ხოლმე ყურადღება შემდეგში ეს ძალიან დაგჭირდება, ნახეთ? ახან ერთ ლეიერზე ჩავასხი მე. აი ამ ესო გადავაადგილე. აი ესეც მოყვება. ანუ მე ამ ფურცელს მოვკიდე ხელი, ხო? ამ ფურცელზე რაც არის, ყველაფერი წამოვიდა. ამიტომ მე ეს რომ მინდომებოდა რომ ცალკე გამეკეთებინა, სხვაგან გადამეტანა, რომ ეს არ წამოხოლოდა და აი ამასთან არ ყოფილიყო კავშირში. ამიტომ ამ ლეიერზე კი არ უნდა ყოფილიყავი და აქ ჩამეს ხა. ნახე, მოდი უკან დაუბრუნდეთ. აი ეს რომ მოვნიშნე მე აქ, ახალი ლეიერი უნდა გამეხსნა. აი ნახეთ, ახალი ლეიერი. და უკვე ამაზე ვდგავარ, ნახეთ? აი ამაზე ვდგავარ, რას ნიშნავს? შეხედეთ, აი მონიშნის დროს აი აქ ფერი იცვლება. ეხა ლეიერ 3-ზე ვდგავარ. მე ხა თუ ჩავასხავ აი აქ ფერს. Ctrl D-თი მოხსნი მოშოს. ნახეთ, თვითონ აქაც ჩანს. შეხედეთ. აი აქ სხვა ლეიერზე ვდგავარ ეხლა და სხვაგან არის ეს. და არა აქ. აქ კი არ არის ჩასმული უკვე, აქ არის. ნახეთ? ამას მოუკიდებ ეხლა მე ხელს და აი გადავაადგილებ ისე რომ დამოკიდებული არ ვარ ამაზე და არ არის კავშირში ერთმანეთთან. მიხვდით? ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. ნუ აი ნახეთ ეს ახლა ერთმანეთზე როგორ არის და აქედან გამომდინარე. აი ესეც ახლა ცალკეა, ესეც ახლა ცალკეა და ამას სადაც მინდა და როგორც მინდა ისე დავალაგებ. იმიტომ რომ ცალკე ლეიერზე მაქვს და ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. ეხლა ნახეთ აქ მიაქციეთ ყურადღება რომ თუ მე ამას დავაწკაპუნებ სიტყვაზე, მაგრამ მაინც ეს გადაადგილდა. ეხლა მაგას გავაკეთებ სწორედაც, ნახეთ. ეხლა მე მწვანეზე დავაწკაპუნე, ნახეთ? და მწვანე მინა გადავაადგილო, მაგრამ მაინც ლურჯი მოძრაობს. აი აქ კუთხეში მიაქციეთ ყურადღება auto select. იყოს მონიშნული, აი auto select, ავტომატური მონიშნა. თუ არა და მოგიწევთ აი ხელით გადასვლა ლეიერზე და მერე გადაადგილება. აი ხა კიდევ აწკაპუნე ლურჯზე, შეხედეთ. ლურჯზე, მაგრამ მაინც მოძრაობს რა, წვანე. იმიტომ რომ ავტომატური მონიშნა გამორთული მაქვს. ამიტომ მე ლურჯი თუ მინდა გადავაადგილო ეს ლურჯი წრე, უნდა გადმოვიდე აი აქ, აი ამ ლურჯ ლეიერზე და მერე გადავაადგილო აი ეს. ამიტომ ამდენი წვალება რო არ მოგიწიოთ, ჩართეთ ავტომატური მონიშნის საშუალება და აი ავტომატური მონიშნის საშუალებით ძალიან მარტივად გადააადგილებთ ყველაფერს. ეს იყო ლეიერის ასე ვთქვათ ამ ნიშნულობა და აი აქვე
ეხა კი არ ამ წუთში კი არ არის საჭიროება იმის რომ მე აქ სახელები დავარქვა, მაგრამ აი ნახეთ ახლა მაგალითად აი ეს ხო? ჩავაცკაპუნებ აი აქ ორჯელ და layer 3-ის ნაცვლად, თუნდაც ქართულად კვადრატს დავარქვა. კვადრატი. დაარქვა სახელი. აი აქ თქვა წრეები ბევრი მაქვს, ხო? ლურ ჩი წრე. Enter-ს დაცკაპუნებით, აი სახელების დავარქვი. იმიტომ რომ შეიძლება ბევრი იყოს, აი ერთმანეთის ქვეშ იყოს მაგალითად აი ეს. ეხლა ნახეთ როგორ მინდა მე რომ აი ნახეთ ეხლა ლურჯი წრე იყოს, აი ლეიერების შინაარსი bare მოვილიოთ. ნახეთ ლურჯი წრე იყოს აი ამ წვანის ზემოდან. ეხლა როგორ მოიქცე? აი თუნდაც ლურჯს მოუკიდე ხელი ხო? აი მაინც ამის ქვეშ მოიქცა. შეხედეთ აი. მინდა რომ ლურჯი წრე იყოს ამ წვანის კვადრატის ზემოდან. რაც არ უნდა გადავაადგილო ეხა მე ეს, აი რაც არ უნდა გადავაადგილო, მაინც ქვემოდან მოექცევა. როგორ მოიქცე? როგორ და ჯერ რატომ არის ესე, რომ ესე რო ხდება, რომ სულ ქვეშ არის ეს ლურჯი წრე მწვანის კვადრატის ქვემო? იმიტომ რომ ჩვენ თქვით, რომ ეს ფენები, ეს ლეიერები ერთმანეთზეა დალაგებული. შესაბამისად, ნახეთ მწვანე კვადისა კვადრატის ლეიერი, ანუ ფენა ლურჯის ზემოდან არის, აი, ლურჯის ზემოდან არის. აქედან გამომდინარე, მე შემიძლია ესეთი რაღაც გავაკეთო. აი, თუ ამას თვალს გამოვრთავ, ნახეთ, აი გამოჩნდება ეს დაიმალება, გამოჩნდება ლურჯი წრე მის ქვემოთ. ერთი საშუალება ეს არის, რომ რაღაცები გააკონტროლო რა. ამას თუ გამოვრთავ, მე ამას გამოვრთავ, ესენი დაიმალებიან ასე ვთქვათ. ეხლა ნახეთ რა ხდება. ესე იგი, მე მინდა ლურჯი წრე მოექცეს აი ამ კვადრატის ზემო. შესაბამისად, ან ლურჯი წრე ლეიერს უნდა მოვკიდო ხელი და წავიღო ზემოთ, რომ ამის თავზე დავსვა. და გამოჩდეს აი აქ. ან თვითონ აი მაგალითად, ეხლა რო ნახე შეხედეთ, აქაც მიაქცია ტურატება, აი ეს რაღაც ესეთი ნიშანი რო გამოჩდება, მაშინ ხდება მათი გადაადგილება. ანუ რა გავაკეთე? ან ლურჯი წრე ავიღე მე და ზემოთ წავიღე, ან ეს კვადრატს მოკიდეთ ხელი და წამოიღეთ ქვემოთ აი ეს. აი აქ. ანუ ამ ლეიერების გადაადგილებით შესაძლებელია აი ესეთნაირი მოქმედებების ჩატარება. ეხლა ნახეთ, აი მაგალითად კიდე ავიღე რაღაც ახალი ლეიერი, ხო? აი ზემოთ ახალი ლეიერი გაჩნდა კიდე ზემოთ. აი აქაც ავიღე მაგალითად რაღაც საშუალება. რაღაც აი ჩავსვი ესენი სიტუაციაზე. ჩავასხავთ რაღაც ფერი. აი ავიღოთ კიდე აქედანაც ლასოთულთ რაღაცები ესე. არ აქვს მნიშვნელობა რაღაცებს თავფათოთ. აქაც ჩავასხავთ რაღაც ფერი. backspace-ით. ხო, ეხლა ნახე, ამის გადაადგილებით ესეც ორივე ერთად გადაადგილდა. იმიტომ რომ აი აქაც კარგად ჩანს, ეს ყველაფერი არის ერთ ლეიერზე. ეხლა ნახეთ აი ეს ეფარება ზემოდან აი ამს. როგორ შეიძლება პირიქით მოხდეს? ლეიერების გადაადგილებით. მოვკიდებ ამ ლეიერს ხელს, ჩამოვიტან ქვემოთ აი აქ. ესეთნაირად გადავაადგილებ და უკვე ეს მოექცა. ნახეთ, აი ლურჯის ქვემო. სულ წვანის ქვემოთაც გვინდა მოვაქციოთ, ხო? აი ამ ოთხკუთხედის ქვემოთ. აი ამ ლეიერს მოვკიდებ ხელს და კიდე ჩამოვიტან ქვემოთ აი აქ. ნახეთ, წვანის ქვემოთ მოექცა. აი რაც არ უნდა გადაადგილოთ ახლა აი ეს ყოველთვის ამ ლეიერის ქვემოთ მოექცევა. ამასაც აქვს ძალიან დიდი ასე ვთქვათ, მნიშვნელობა ამ ლეიერების გადაადგილებას. შემდეგ მოვნიშნავ აი აქ და სახელს რასაც მინდა დავარქ მე. აი გაკრიბავ და რასაც მინდა სახელს დავარქ მე. გინდათ ლათინურად, გინდათ ქართულ ენაზე და ნახავთ რომ ესეთი რაღაცები შესაძლებელია. მოკლედ აი აქ პლუსის ნაცვლად ძველ ვერსიებში კიდე ერთხელ აღნიშნავ, აი გადაკეცილ ფურცელს აგავს და ყოველ შემთხვევაში აი ამ დილეით ღილაკის გვერდით იქნება
და ну მე რა აქ ჯგუფები რა არის და ესეთი რაღაცები რა არის, ამას ნელ-ნელა ავხსნით, იმიტომ რომ თუ აი აქ თქვენ ბევრი ლეიერები გაქვთ, ძალიან ბევრი ლეიერები, ხო? ეს ჯგუფები გეხმარება იმაში, რომ ერთ რაღაც ერთი ასე ვთქვათ სტილის კომპონენტები ერთ ჯგუფში გააერთიანო, სხვა სტილის კომპონენტები სხვა ჯგუფში გააერთიანო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი მაგალითად ეს ამათი გამეორება მინდა, ხო, სიტყვაზე. აი ესე და ხა უნდა ცხარ როგემნოთ დუპლიკატი, ანუ დაკოპირებაო, ხო? თქვათ ამის თანაფიგურები კიდე გვინდა, ხო? ეხა მე ახლიდან რო ავიღო რომელიმე, ზომაში ვერ დავამთხომ, ეხა აი ავიღე მაგალითად 4 კუთხედი, ხო? ზუსტად ზომაში ეხა აი ამის ზომის შეიძლება ზედ გადავატარო და ესე გავაკეთო, მაგრამ რატომ როცა არსებობს ამათი კოპირება. მოვნიშნავ ამათ სათითაოდ. ან ნახეთ, მეორე ვარიანტი მონიშნის შეულებრივ პირველი მას მოვნიშნავ, მე შიფტს დავაწვევი და ბოლოს დავაწყაპონებ და ერთდროულად მოინიშნება, ხო? ამათი დუბლირება მინდა. მარჯვენა ღილაკიდან აქ არის ესეთი რაღაც duplicate layer. ანუ ამაზე ვაწვევი მარჯვენა ღილაკს და duplicate layer. ვეთანხმები. და აი ნახეთ, აი აქ იქნება ახლა ზუსტად იმდენი დადუბლირებულები, აი რაც აქ იყო, ხო? აი ეს. ესენი რაც არის, აქ ყველაფერის დუბლირება მოხდა. და ასე რო გავაგრძელო თქვა, ხო? ძალიან ბევრი ლეიერები იქნება და აი მაგალითად მოდი კიდე ერთხელ გავაკეთოთ აი ეს, მოვნიშნოთ. აქედან აი duplicate layer, აქედანაც არის, ან მარჯვენა ღილაკი როგორც გაჩვენეთ. და დავადუბლიროთ. აი ნახეთ, აღეთ ხარ ამდენი ესე ზევით ქუ ზემოთ ქვემოთ უნდა ირბინო, ხო? თუ ბევრი გარდა ამისა კიდე სხვა რაღაცებიც რო გქონდეს, ხო? აქედან გამომდინარე აი ნახეთ, ამდენი დუბლირება მოხდა, ხო? ეხლა ნახე რაში მჭirdება მე, აი აქ გარდა ამ ასე ვთქვათ, აი ამ ფიგურებისა, ხო, კიდე სხვა რაღაცებიც რომ ექნება აი აქ ლეიერები, ხო? ძალიან რთული იქნება გარჩევა, რომელი რა ლეიერია და რას წარმოადგენს. ვთქვათ, ამად გარდა მაქვს წარწერები, ამად გარდა მაქვს სხვა რაღაცა საშუალებები, ხო? ამიტომ აი ეგ ერთმანეთში რო არ დაირიონეს ლეიერები და ვთქვათ, აი ამ ლეიერის თავზე შეიძლება წარწერა იყოს, მე იმ ლეიერის თავზე კიდე სხვა რაღაცა ობიექტი იყოს. ამიტომ ნახეთ, ეს ყველა ლეიერი რაც აქ არის, წარმოადგენს ფიგურებს, ხო? ფორმებს, რაღაც მათემატიკურ რაღაც წრეებს და კვადრატებს და ასე შემდეგ. ანუ ერთი ტიპის საკვაქვს რა ქვია, ობიექტები. ამიტომ ამ ყველას მე მოვნიშნავ. აი ამ ყველას მე მოვნიშნავ აქ. აი ესე. და აი აქ ავიღებ მაგალითად პაპკაა ეს ჩვეულებრივი რა, ფოლდერი. ნახეთ? აი ერთ ჯგუფში ჩაჯდა. აი აქ თუ გავხსნი, ყველა აქ მექნება, აი. აი აქ. ანუ მოვნიშნავ, კიდეც რო არ მოვნიშნო, ნახეთ? აი თქვა და არ მოვნიშნე, ხო? ჯერ გავხსნი აი ამას. თუნდაც თავიდან ეგრე გავაკეთოთ, აი ფოლდერი გავხსნათ. აგერ ამ ფოლდერს დავარქვათ სახელი, ფორმები, ფიგურები, ფიგურები. და აი ესე ჩვეულებრივ მოკიდე ხელი ჩააგდე შიგნით. აი ესე მოკიდე ხელი, ან მონიშნებთ ლიანად ასე. აა სხვა რაღაცას ვაჭერდი ბოდიში. აი ესე მოუნიშნოთ. მოინიშნა. წამოვიღე ჩააგდე აი აქ. შევკეთოთ მოდი ის რო აქ არის ნახოთ, აი მოვნიშნოთ აი აქედან, შემდეგ შიფტს დავაწვევი და მოვნიშნა ბოლოს და მოინიშნა მთლიანად. წამოვიღებ, ჩავაგდებ აი აქ. და всё. აი აქ ამაქ ეს ესეთ პაპკებს და ესეთ ფოლდერებს გავაკეთებ მე რამდენიც მინდა და აი აქ რომ არ იყოს ეს რთულად გასარჩევი, შევინახავ აი ამ პაპკებში. ან ეგრე რო არ იწვალოთ, კიდე ერთხელ მოდი აღნიშნავ რა გავაკეთეთ. მოვნიშნე თლიანად ყველა ეს ერთი სტილის ფიგურები. და პირდაპირ აიმ დავაწექი აი ამს. და ჩავარდა შიგნით. დაბრჩა ესა? უბრალოდ მოვკიდებ ხელს და შიგნით აი ესე ჩავარდე. აი აქ ამაქ ყველა ის აღნიშნული ფიგურა. ორჯერ წკაპით
სახელზე ვაწვევი და ფიგურებს ან ფორმებს ვარქმევ სახელზე. იმიტომ რომ რომელი ფოლდერი რა არის, უკვე სახელი აუცილებელია, იმიტომ რომ ამისთან და ფოლდერ 1, ფოლდერ 2 და რაღაცები რომ ექნება, რომელი რა არის, ვერ გავარჩევ. ამიტომ აგერ წერია რომ აქ არის რაღაცა ფიგურები, მე ახალს გავხსნი ფოლდერს კიდე და ამას დავარქმევ, რომ აქ არის მაგალითად ტექსტები, ტექსტები, ანუ ტექსტებს ჩავყრია ეგ ნაწერებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ძალიან მარტივია უკვე ამის გამოყენება და აქაც მარტივად გასარჩევი ხდება თუ რა ლეიერზე რომელი რა არის. არ მჭირდება, ჩვეულებრივ რაღაც მოვნიშნავ რამოდენიმეს, რაც არ მჭირდება. და ჩვეულებრივ მარჯვენა ღილაკიდან აქ იქნება delete-ი, აი delete layers, სავშლი ეს დავეთანხმები, სავშლი, აი, წაიშალა ზედმეტი საშუალებები. აკაც კიდე რაც არ მჭირდება ზედმეტად, მინდა წაი ამ თვალის საშუალებით გააკონტროლებ, რომელიც არ გჭირდება, ჯერ სანამ წაშლი, მანამდე ეს გამორთავ. არ გჭირდება ესენი, შემდეგ მონიშნავ აი ამათ, აი ამ თვალის გამორთვა ჩარტვით გააკონტროლებ, რომელი ზედმეტია, რომელი ლეიერს ადებს. ან შეგვიძლია ეგეთი რაღაცა გავაკეთოთ, ნახე, ესე იგი სამ ჭირდება, ხო? აი აქედანვე, კინა მარჯვენა ღილაკით და delete-ით, კინაც აი აქვე არის აი ეს. აი თანხმები წაშლი. კი ბატონო, კიდე შემოდით მაშინ. სახელის დარქმევის გარდა აქ შეგვიძლია ესეთი რაღაც გავაკეთოთ. ნახეთ, მარჯვენა ღილაკს დავაწკაპნებთ, თვითონ თვალზე უშუალოდ, თვალზე, მარჯვენას ოღონდ და აქ არის ფერები. ეს არის მწვანე, ხო, აი green. აი აქაც აღნიშნავ. ვქოთ აი ეს წითელი ფერის აი ამ ლეიერზე გვაქვს წითელი ფერის, ხო? თვალზე დაწკაპუნებით, უშუალოდ თვალზე დაწკაპუნებით, აქ აღნიშნავთ red. და ესეც შეგვიძლია დამხმარე საშუალებასავით გამოვიყენოთ, სად რომელი რა ფიგურა განთავსებული. კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, თვითონ ზოგადად თუ რომელი სამდებარეობს, ავტოსელექტი თუ აქვს მონიშნული, დავაწკაპუნებთ, აი მაგათ ეს სამდებარეობს, აი ამ ლეიერზე ვართ. ეხლა ეს სამდებარეობს ეს წვანი ღილაკი, დავაწკაპუნებ, აი თვითონ გადახდა ისევ ამ ლეიერზე ყოფილა. აი მაგალითად ეს სამდებარეობს თვითონ აი ეს, აი თვითონ გადახდა, მიხვდით? ეს სად არის? აი თვითონ გადახდა. და მე თვალის ჩარტვა გამორთვით, ნახავთ, ჭირდება ეს ობიექტის სცენაზე თუ არ გჭირდება. თუ არ გჭირდება, აგერ არის დასაშლელი ხელსაწყო. წავშლით და მივიღებთ საბოლოო ჯამში იმას, ასე ვთქვათ, რაც მოკლედ გჭირდება სცენაზე. Ну, ლეიერების თემა პრინციპში ეს იყო, ამ ხელსაწყოების თემა, რაც განვიხილეთ, აი ამ კორექციის ხელსაწყოების თემა ეს არის, პლუს ამ კორექციის ხელსაწყოებს დავუმატეთ კლონირების ხელსაწყო. Ну, ფერის ჩასმები ვიცით, ლეიერები ვიცით, დაჯგუფებები ვიცით. Да, ну, შეგვიძლია მოკლედ და კიდე რაც მინდოდა მე თქვა მოკლედ, აი როცა შემოვიტანთ ჩვენ აი თქვა აი ამ იმას რა ქვია და გვინდა ამაზე ვიმუშაოთ, ხო? ნახეთ რა ხდება. თვითონ ორიგინალზე შემოტანილზე არ ვიმუშაოთ, ჯობია. და რატომ? აი ხა მაგალითად ამას დავაკოპირებ მარჯვენა ღილაკიდან duplicate layer. და თვითონაც გვიწერს რომ აქ არის კოპია ამის
და ნახეთ აქ მუშაობ, ხო? ეხლა ნახეთ რა ხდება. აი მოდი მოვაცილებ აი ახლა აი ამ ასე ვთქვათ აი ამ აი შეგვიძლია ესეც კიდე გადავატაროთ აი ესე რომ თუ რამე ლაქა დარჩა ბარემ რომ მოიხსნას აი ესეთნაირად და ეხლა ნახეთ აი ამას თუ გამორთავთ ნახავთ რომ ესეთი იყო მიხვდით ორიგინალი ესეთი იყო კოპია რაც ჩვენ გავაკეთეთ ჩავრთავთ ესეთია ანუ ამით ვაკონტროლებთ როგორი იყო რა გავაკეთეთ და ორიგინალი რჩება რომ მერე თავიდან დაუბრუნდეთ თუ რაღაცა პრობლემა იქნება ანუ ყოველთვის აი ხა მე კიდე ერთხელ წავშლი ამას როდესაც შემოვიტანთ სურათს და გააკეთებთ დავალებას აუცილებლად დააკოპირეთ მარჯვენა ღილაკიდან duplicate layer ან შეგიძლია მოკიდო ხელი და ჩააგდო აი აქ ახალ ლეიერში და მაინც დადობლირდება ანუ მოკიდო ხელი წამოიღო და აი აქ ახალ ლეიერზე მიიტანო საიდან ახალ ლეიერს იღებ ჩეულებრივ დადუბლირდება და მე იმუშაო აი ამ დუპლიკატზე ნება ანუ ფაილიდან save as და თუ გვინდა რომ ფოტოშოპის ფორმატით შევინახოთ და გავაგრძელოთ შემდეგ აი მიუთითებს რომ შეინახეთ კომპიუტერში და ნახეთ როგორ ვინახავთ რა თქმა უნდა ეხლა ბუნებრივი ეს უნდა იცოდეთ თვითონ Windows-ის ფანჯრებიდან გამომდინარე რომ დესკტოპზე მაგალითად მინდა შენახვა ახალ ფოლდერს გავხსნი და save-ს თუ მივცემ ეს შეინახება როგორც ფოტოშოპის ფორმატი და შემდეგ შეგიძლიათ გააგრძელოთ ამაზე მუშაობა მაგრამ თუ სურათის ფორმატად გინდა შეინახოთ ნახეთ ჩამოშლით აი აქ save-ის ტიპი და მიუთითებთ სურათის ფორმატ მაგალითად JPG ფორმატი აი ეს შემდეგ თუ კი save-ს მისცემთ შეინახება როგორც სურათი შეულებრივ სურათი და გახსნით იმ სურათს და იმუშავებთ იმ სურათს. აი მაგათაც ახ შევინახოთ. რაღაც დავარქვათ. save. და აი ახლა შეინახება როგორც სურათი. შეულები აი ოკეი მისცემთ და როგორც სურათი ის შეინახება. აი ახლა თუ გავხსნით ამ სურათს და შემოტანა დაგჭირდება მაგ სურათის როგორც სურათი ისე იქნება. ანუ შენახვის დროს აუცილებლად უნდა მიუთითოთ ფორმატი. რა ფორმატში ინახავთ? თუ სურათის ფორმატად ინახავთ, სურათის ფორმატია JPG, PNG და ასე შემდეგ. ესენი ჩვენ წინა გაკვეთილზე განვიხილეთ. აი, სურათი. აი რა შევინახეთ ახლა? შემოვა როგორც ჩვენი შენახული სურათი, აი ეს. კარგით. თუ რამე შეკითხვები გაქვთ, გითხეთ თუ არა და დაგიმშვიდობებით.